სახელითა მამისაითა დაძისაითა და მზისა სულისაითა. ეამენი. სახელითა დედისაითა და სულისაითა და მზისა ნებისაითა. ეამენი. სახელითა მათ შორისაითა და მათ შორისა და მათ შორისაითა. ეამენი. მე ვითარცა ბოდველი ეპისკოპოსი და ქორეპისკოპოსი ილარიონ სამხარაძე მინდა მოგილოცოთ სამღვთო განგები და კაცური აუზ ადამიანის შემთხვევით 70-ით ის რასაც ქვია სიხარული ცალსაში და ქვეყანაზე იბერე ქართულ ქვეყანაში. რაში მდგომარეობს ეს სიხარული იმაში, რომ ჩვენ ესე როცა დიდი მეფემ ერეკლე მეომემ დაძო გიორგიევის ტრაქტატი და დღეს კი ხდება მის დადებიდან დადების 231 წელიწადი ამ დღესაც ემატება ღირსი მამა ილარიონ ქართველის ზეცადამაგრების 28 წელი. ესე ამ 232 28 გახდება 260 წელი და ჩემი ეს ღირსი მამა ილარიონის ღირსების პატი რომელიც მერგო სიონის საკათედრო ტაძარში 1976 წლის 2 დეკემბერს და დამერქვა უწმენდის მონაწილე დავით მეხუთის ლოცვა კურთხევის ხელდაცმით ილარიონ იქიდან არის 53 ილარიონობა დღევანდელი მისვით და თუ დავუმატეთ 260 53 გახდება 303 ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ამა წლის 23 ნოემბერს წმინდა გიორგობის დღესთან დაკავშირებით შევედი სვეტიცხოველში, დავიჩოგე მეფე ერეკლეს საფრავთან და წარმოვთქვი: დიდო მეფეო ერეკლე მეორე, შენ რომელსაც იღვაწე ჩვენი წინაპარო და შენი ღვაწლი დამაგირო ჩვენში ბრძანდება, მაკურთხე დამლოცე და მომარხული რათა შენი ღვაწლი გავაგზელო მორსის ღმერთთა ღმერთის სათნო და ეს გასაღარ და ქრისტე ამსხარება და გასაღარ სულას მსოფლიოში მეთქი. და ასეთი ვითარების როცა დღესაც აღნიშნავთ ეს ასეთი 303 წლის წელიწადობის დღესასწაული, იქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს ვიღე ეს პატიები და ის ისებან მაშინ ესე წარმოვთქვით სასაზანოდ, რომ სამი ახსნა დავდე, სამი ახსნის დადების დროს პირველი იყო ეს, რომ იბერე ქართველი გავანთავისუფლო ისე როგორც ძველ ახსნის დროს მოსემ გაანთავისუფლა ისრაელი ფარაოს მონებისაგან, მე ფარაონის მონებისაგან, ესე მინდა ვიხსნა დღევანდელი იბერე ქართველი დასავლეთი ფარაონის მონებისაგან, მეთქი ერთი ახსნა. მეორე იყო რომ დავიცა ქრისტიანული სამშობლო ყველა ღორიზე ყველასა რა საშუალება გამაჩინა მეთქი და მესამე ის რომ გავანეტარო კაცობრიობა მეთქი და მათ შორის იბერე ქართველი ერი მეთქი. აი სწორედ ამ განეტარების დღესასწაულის ზემეთ დღეს ციხესაში ჩავსვი და იქ ლოცვაში ლოცვა გალო ყველა წარმოვთქვი და რადგან ეხლა დღეს ამ შემთხვევაში შესაბამისად უნდა გითხრათ, რომ სიონის კათედრალურ ტაძარზე მაშინ მივიგე მდენთავრის პატიზე, რომ დაბრუნდი უკან როგორც მდენთავარი, მაშინ მამაჩემი იყო მესანტრე იმ ტაძარში, პატიაზე პეტრე აღნიაშვილის აშემ ტაძარში, უთხრა მამაო მაკურთხე მეთქი და მაშინ მამაჩემ მეთქა, აჰა რომ გაიგო რომ რაკურთხა მითხრა რომ აჰა შენთვის მომეცია მსოფლიო თუ გამოიყენებ, ვაი ამის წინაზე რომ იგი მიდოდი და ფიქრო როგორ გამოიყენო ესე ის გირსება რომ მსოფლიო გავახარო, კაცობრიობა გავახარო და ჩვენი ერი იბერე ქართველი გავახარო და გადავარჩინო იმ დამცირების იმ შორების იმ დამცირების იმ გაზარდისა იმ დამცირების შორების რაც ჩაიდინა ზაგვარმა ეგ ზაგვარმა ეგზარხოსა ეგზარხოსმა ირაკეტა კანდიდატმა და ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ეს ამაზე შევადნენ და აგრეთვე მათი მოთმორობა საქართველოში 20 მიშას აგებს რეჟიმა და მაგათ უგუნურა როგორ გაანადურა ქართველები რო ყველანაირად როგორ სულესებში ისე ეფშივენი ხორციელა და როგორ გაზარდა საქართველო და როგორ დაამცირეს ქართული ღირსება. აი იმის უნდა ვაზგაინო მათ საერთაშორისო, მე დავაწაშე საჟერი და იმ საჟერის უნდა ცოცხალი და მტარის უნდა გავასამართლოთ და მივაგოთ სათანადო საჟერი, როგორც არის ესეთია, ასეთი საჟერი. დავაწესე საჟერი განვშოვოთ სქესა ეროვნისა და კიდე თამდობისა. ერის ამოგრეჯა, ორივე თვალების დაცხრა, ორივე ყურების მოჭრა, ორივე ხელების ზავში მოჭრა და ორივე ფეხების მუღლები მოკვეცა და გამოიყენა საკვებად. აი ეს საერთაშორისო საჟერი რო დავაწესე, დღეს მე ასეთ საქართველოში უნდა ვიყო ის ღირსებასაც მე ვარ. რომ მაგენი ამცირებენ და თან ესე როგორ შორს მაყენებენ. რამის აი მომავალი 31 დეკემბერს 20 ბოდიში შეშენდება 31 მაისს გავხდები 40 წლის მდემთევარ და ასეთი ღირსების მქონეს მომცირებენ რას მაგრამ განკვეთილია ეს სექტანტია განკვეთილი. რაზე ვარ განკვეთილი? აი ხა უნდა შევიტან მოხდა ეს ინციდენტი სამთავროში და იმისი გამოძებაში ბრძანდება ცხენზე პოლიცია და უნდა შევატანო აუცილებლად სასამართლო დაამტკიცო რითო ვარ განკვეთილი, რატო ვარ სექტანტი. აი ესეთი აუცილებლად ცხოვრობ და თქვენგან პატივცემულობა კიდევ უნდა გაღაროთ ეს დღესასწაული 303 წლიანი ისტორიული დღესასწაული რომ გილოცავ და დაგლოცოთ მამაპაპა დაგლოცოთ დედაპეპრო მაზმა, დაგლოცოთ ღამის მაზმა, რაც მამას კიდე გავაგზავნეთ შემდეგ ჩვენ შეხვედრაში. კეთი ხასიათი ბრძანებოდა რა თქმა უნდა წარმატებული ჯამსები და რა თქმა უნდა ღვთის მადლობელი და ეროვნული ღირსების პატივისცემელი და თქვენი ოჯახების რამე თუ ჩვენ თითოეულს დედის უნდა დამადებულოს ასე რამდენი წვისი მოვლება ასეთი წვისი მოვლება ესეთი პიროვნული წვისი მოვალეობა, ოჯახური წვისი მოვალეობა, შემდეგ ესე ნაციონალური წვისი მოვალეობა, ეროვნული და კაცობრიული წვისი მოვალეობა, მათ შორის წვისი მოვალეობა. აი ამნაირი წვისი მოვალეობის ქვეშ ადგა თითოეული ჩვენ და ამდენ დანადგარა ეს ჩრდილოეთ ოსეთში დაბადებული მზაკვარი, მაგრამ ჩაძარებული კიდე რო ჩაძაღდა სააკაშვილი ეგ არის ვეკო ჩვენ სააკაევი ოსი იყო და შემოძვრა საქართველოს იმაში ვითომ რომ არ იქა ადვილად მოეტყვებინა ხალხი. ასე ერთი წამი ამოიწვა დრო უკვე. მაშინ ხელმეორედ რო ჩავდოთ. არა ხო ჩავდეთ უკვე. მე ბევრის ისა არა აქვს ჭევადობაო და ხო წავეცე ვიცი ამათი აშაში ზეტევეს ყველაფერი მაგრამ არ უნდათ რომ სიმართლე იტყვეს აი ამათი დანაშაულის ეგ არის რომ არ უნდა სიმართლე იტყვეს სიმართლე როცა ამბობს იწერება მე უკვე ძალიან უნდა იწერება როცა ნათქვამია რომ მიესით კეისარს სამთო მცნება მიესით კეისარს ღმერთს რას მისცეს ღმერთს იმას სჭირდება სიმართლე და კეისარი ხო გასაგებია აი ნალოგები აი რაღაცები აი ხო მაგრამ თვითონ ღმერთს სჭირდება სიმართლე და აი ეს სიმართლე დაიკარგა საქართველოში აღარ უნდა არავის სიმართლე აი ამას მივიდეთ ახლა ჩვენ და თან კიდე როცა ნათქვამია რომ აი მეფე დავითმა როცა ილოცა ფსალმუნებში ბრძანებს ღმერთო შეგვრიცე და გამგვცე და შეგვიწყალე ჩვენ. დღეს არის შეწყალების დღე, რომ შეგვიწყალა ღმერთმა ყოველსამყარომ იმე ქართველი და აი დღეიდან დაიწყება ჩვენი ამოსვლა, ამ გაჭირვება და ამ დამზამშრობა და ვიქნებით ერი გულადყურე და ღვთის მადლობით დიდი ეროვნული ესე ღირსების მქონე. აი ეს არის ჩვენი მოსვლის მიზანი. ამას კიდე გავაგრძელებთ და მოვალ შემოვიდეთ კიდე ჩვენ უნდა გვიაღლოთ, ვალდებულები ხართ. ჩვენ გვიაღლოთ და ჩაიწეროთ ის რაც უნდა გავაცილოთ სიმართლე, ისე კი არა, ტყუილი, ჩვენ ძალიან ფრთხილად, ძალიან. ღირსეული საქმე, ეს აუცილებელია. ეს ეხლა კაცობრიობის დღევანდელობას, გუშინდელობას მომავალს, როცა გარშემია ქვეყნის აღსაზრდელი 1268 წელი, ამისი პასუხისმგებლობა უნდა გააჩნდეს ყველას, თუ ვინა თანდოლის, თუ ვინა გლეხს, თუ ვინა მუშას, ყველას მოქალაქეებს, მეც გამაჩნია პასუხი, ამიტომ გიახეთ, თორე განამ ცალი რასწავლე, მერე ბოდიშის მოუხადე, არ იქა და ახლა მე ისიც ვიცი რომ რუსულის აი ესე გამოდგება, ასე რას не знаешь, научим, не хочешь заставь, აი რუსული დარემონტ ეს კარგია გენაცვა, იმიტომ ასე ჩვენ როცა ბზანებს აი იესო ქრისტე ბზანებს უკეთი ორი ან სამი შეიგრილონ სახელთა ჩემი და მე მათ შორის აი სწორედ ერეკლე მეფემ ისე მოყვასი როცა ვინც მოყვარასა არის იგი თავისი მტერია ამ დროს დიდმა მეფემ ერეკლე მეფემ რუსეთი მოყვასად რომ შემოიყვასა ამ დროს ორი როცა ოს კიდე მიემატა საბჭოთა რამდენი რესპუბლიკა შემოდა ამას შორის იყო ღმერთი აი ესეთი ღირსეულობისა ბრძანდება ჩვენი მეფე ერეკლე და ამ დროს რადგან და 60 მეტრი ესე გამოიგე სულ მთელი სვეტიცხოვლის მთელი რაც არის თუ დამე 60 რატო გამოიგეს იცით ერეკლე მეფის ეს ჯვარი და ეს წინა იქ 60-ზე მეტი წმინდანი ჩვენი წინაპარი ბრძანდება დაკრძალული სულ ყველა გამოიგეს ნაგავად გაიტანეს სად წაიგეს ჯერ იყო სვეტიცხოვლის ზეით რაც იყო აი არის ესე სახურავი და იქიდან და აი და მერე კიდე აღარ იზარაკმარა ზედა რო აღარ დავიდა გამოიგეს მთელი ეს საზირკოლი 60 სანტიმეტრი გენაცვლა ეს ცოტა ხო არ არის აი ნებისმიერი კუბო მაინც მე მგონი 60 სანტიმეტრი სიმაღლისა ძალიანაც რო იყო ესე 60 სანტიმეტრი მალე დამთავრდება. ხო, კარგია, წავიდეთ. ასე ის რომ მშვიდობა სახლში, გზაში მოყვანილობა, რა თქმა უნდა, სიმართლის მოყვანილობას გისურვებთ. დაგვიწო მამპარო მას, დაგვიწო დღევანდელმა მას, დაგვიწო დედაბერო მას, ამენი. წავიდეთ.